ესე გენაცვალე ბიჭო. კარგია. როგორ როგორ მავნატრებია ბიჭო, როგორ მავნატრებია მალე დედა. დედა ბიჭო, თავი მისკდება თუ ქუდი მიჭერს ვერ გევიგებ, რა დაგვალებია ბიჭო, რა იყო ეს? არა ერთ წუთში ეთერში ვართ ბიჭო, ეთერში. მიდი, მიდი, მოდი, მოდი, იქნება გაიტანოს, მოდი, მაიტა, მაიტა, მაიტა. მაიტა ბიჭო, მე და მოწესრიგდე ეთერში ვარ. მე პირიქით არ უნდა იქნა, აბა, უყურე ბიჭო, ბიჭებო. ბოდიში რა, ბოდიში ორი ისა გვაქვს ჯამფილა. ჯამფილა. აბა, ოპერატორი, მზად აღარ? შეგენაცვალე. აი, დავიწყოთ მაშინ, აბა. ჩვენს ტრადიციულად შეკრებას გადაცემის დაწყებას ეთერში საიუბილეო 874 გასვლას გოუმარჯოს. აბა ჯოგოჯოს კარგი ბიჭო, კარგი, მოგვადგა სერიალი დრო და თუ გადავაცილეთ გვაგინებს დირექტორიცა, მაყურებელიცა და გულდუმ ბუდურიცა. გულდუმ ბუდური ვინ არის? გულდუმ ბუდური არის სერიალი რეჟისორი. აბა ვინი გვაგინებს ახლა? თურქები, ჩვენი ძმები. გაგვიმარჯოს, აბა გადავიდეთ საქმეზე. აქვე მინდა გითხრათ რომ გადაცემის სპონსორია ზაურას მარანი. თვითონ კი არ იცის მაგის 20 ასო გავაგდებინეთ ძირი, მაგრამ ვერც გაიგებს, ტელევიზორს ეგ არ უყურებს და ბალღები და ისია ჩართული შიგა რა ქვია იმას ბიჭო რა ისა PlayStation. ხო, ეგა რა. მოკლედ ორი ამბავი მაქვს ხალხო, რომლით დავიწყო? კარგი დაიწყე შენი რა მიდის ძამია? არც ერთი რო არ ვარ მაგაში რა უყურე. რა ვიცი, მაშინ მე დავიწყებ, აგერ უარესი დავიწყებ. გლიჯე. და მალხაზიას Wi-Fi-ს პაროლი თუ გევიგეთ ინტერნეტის საერთაშორისო ამბებსაც შე მოგაშველებს, მარტო სოფლის ამბებით არ შემევეფარგლები. მე გავიგე სხვათა შორის ეგ პაროლი. 1 2 3 ყაურება. კარგია, მაშინ მივაშველოთ ეგეც და ბიჭო რა გამახსენდა მართლა. ე სტუდიის ქირა გადასახდელი ხვალ ხო იცი? ეგ არის უარესი ამბავი ბიჭო, ჰა? აბა უკეთესია ეს, რა ვქნათ ქირას? იქნება კაცო, არი ნერვიულო შენა, იქნება ყველაფერი. საიდან იქნება, საიდან? რა არის ეს, რა საღნავის ეს რო ხარ დღნავი. რა დღნავის მაინც არა გვჭირდებოდა და აი გრიმიორის ოთახი რო გვქონდა. თამილას ოთახი. ხო, აი იმი ბიჭმა მაკეტს რო ხა შავაყვანინეო მითხრა თბილია ეგაო მოსწელი რო დეეცვათ გაიგე. ჩარიცხავს ეხლა წამიწამზე გაადეს წკაპას რა, ქირაც გადაიხდება და რა მოხდა ეხლა რა. ვაშა და ურა გადარჩენილები ვართ, აბა გადავალ მაშინ მეორე ამბავზე. ჩვენ სოფელში ქათმებმა ერთობლივად შეწყვიტეს კვერცხის დება. ადგილობრივი ვეტერინარი ჯორ ზაქარას ინფორმაციით, ეს არის ორგანიზებული პროვოკაცია მამლების მხრიდან. კარგად დაუგდეთ ყური, კარგად. ხო და ხვალინ თვინა გაასამართლებენ მაგ მამლებსა და წააცლიან კისრებსა. კაი პური ჭამა გველოდება რო იცოდეთ ხალხო. გაუმარჯოს ღმერთმა ჯორ ზაქარასა. და ამ წუთს შემოვიდა სკანდალური ინფორმაცია, დაბდურა გენომ, დაკარგა ღორი თავისი გოჭები. მპოვნელი დასაჩუქრდებაო, იძახის, შდერიგნოია და რა ვიცი. აიდე და მეტი რაღაც დაასაჩუქრდება მპოვნელი ბიჭო. ღორი თუ იპონა გოჭებითა მაგაზე კარგი რაღა უნდა შეთავაზოს ეხლა მაგანა მაგას. რა ვიცი. მართალი ხარ შენ ჩემო თანაწამყვანი. მაიხედე, არ გინდა ეხლა. აი ეხლა კიდევა სპორტული ამბავი. სპორტული ამბები. მიდი. მაიხედეთ აქეთ. გადაუღებელი წვიმების შედეგადთა დაიტბორა სოფელი სტადიონი. ამიტომაც საფეხბურთო მატჩის ნაცვლადთა გაიმართება ზემოუბნელი დიჯეი ემზარა დისკოთეკა და ჯაგაჯუგები რა, როგორც არის. კაია მერე მაგი. იცეკვებენ, იგორავებენ ბავშვები ტალახში და კი ამოშრება ის სტადიონიც. მოკლედ საფეხბურთო მატჩი ზეგ ჩატარდება. მაგაზე არ ინერვიულოთ თქვენ. უცებ გაამზადეთ თქვენ. სატელეფონო ზარია, აბა ჩვენ სტუდიაში, ალიო. ალო, ისა გადმორეკე რა შენა ამ ნომერზე, ანგარიშზე არა მაქვს. ამას უყურე. ერთი ხუთლარიანი როგორ არა გაქვს შამსო ბიჭო და მე გადმოგირეკო არა ისა კიდე მიდი რა. დაადებე თავი. შემდეგი ზარია სტუდიაში გისმენთ ჭირიმე რომელი ბრძანდებით? ბიჭებს გაუმარჯოს რა. ჩემი ქმარი 3 თვეა გადაბმულად მთვრალი მოდის სახლში და იქნება მირჩიოთ რამე. არც აი ცხვენი, აი არცა ცხვენი, ამოდენა კაცი მთვრალი რომ მივა სახლში, კაცო. რა უნდა ელაპარაკო? გაგონილა ეგეთი ამბავი. აბა კაცო, აბა. ქალბატონო, ეთერის შემდეგ დაგიკავშირდებით და ჩავიწერ თქვენი ქმრის საკონტაქტოს. მივხედავ ჩვენ მაგას როგორც საჭიროა, უნდა მუშო კაცი, არ მადლობა რა ბიჭებო, თქვენ გაიხარეთ, თქვენი იმედი მაქვს. ეგრე, აჰა, შემდეგ გადაზემაზეც სტუმარი გვყავს. ერთი კაი ოციანი და სამწვანე სიკრიებს ზეგა, იქიზნებს, გაიგე, ეგ ჩემისა და ალო, გისმენთ, ზარია, აბა სტუდიაში, აბა გისმენთ. ალიო, გამარჯობა. თქვენი ეთერით მოკითხვა თუ შეიძლება? კი, რა თქმა უნდა, გენაცვალე, შეგიძლიათ. რა მაგის პასუხია და ვინმეს ხო არა აქვს ნივის ცაპკის პაჩემნიკი? მომიკითხეთ ერთი რა. ეს გენაცვალე, მომისმინეთ პატივსაცემლო, ეს ტელევიზია, პროფილაქტიკა კი არ არის. მე მგონია ვინმეს მოკითხვა გინდოდა თქვენ, ანუ პირადად გადა. მოკითხვა ესეც, კაცო, ფულს ვიხდი, ისე კი არ ვკითხულობ. აჰა, მაშინ ხო, მოკლედ. ვინმეს თუ გაქვთ დარეკეთ ჩვენთანა და დაგაკავშირეთ აი ამ კაცსა. 10 ლარას. აჰა, მიდი ზარია კიდე, აბა მიდი. აბა. ალო. ჩავრიცხე ხო ანგარიშზე. მოკლედ მეწყინა ძალიანა, ეს არ უნდა მოგსვლოდათ. რა დროს ეგ იყო თქვენ უბედურებო? ვერ ვიძახი, ბიჭო, შენა ვინა ხარ? რა გინდა, კაცო, შენ რომელი ხარ ბოლო-ბოლო, ვინა? აი ამ სიტყვებით მინდოდა ნეკროლოგი და ბოლოში სახელი შოთა. ნეკროლოგის გამოცხადება გინდა, ანუ კაცო 10 ლარია შენ ჯიგარ ძაღლო შენა. აბა 5 ლარი ღირსო. ჯებალას ბიჭმა რომ მითხრა. 5 ლარი ღირს გენაცვალე მილოცვა დაბადების დღეების რაღაცეების და ნეკროლოგი ორმაგია. ო კაი, მაშინ დავუგლო სამ შოთას. აი რას ულოცავ? აი რო გადახტა რა, ანუ რო იმას აქნა, რო მოკვდა. აღარ დარეკვა გენაცვალე მეორედ, ვინ არის ეს სულელი კაცი, კაცო, ა? ვერ იცანი მოტიზაურა იყო ხმაზე ვიცანი. სიმამრი მოუკტა მაგასა და ეხლა აი დას ახლა მიბაძავენ ამ სხვებიც მერე ამ ჩერჩეც და გადავა ყველა სამძიმრის მაგივრად იმაზე, რა ქვია, მილოცვაზე. ალო, გისმენთ. ალო, გამარჯობათ. თქვენთან მისამძიმრების გამოცხადება რა ღირს თქვენი ჯირიმე? 10 ლარი. რა მილოცვა 5 ლარი. აგა შენა ღმერთმა. კაი, მაშინ მიულოცავ და ესე იგი ყვავილოვანი კომბოსტოს მეურნეობის კოლექტივი ლაურა ტურტლაშვილს ულოცავენ დედამთილის გარდაცვალებას და უსურვებენ გამაგრებას და დღით-ხანს ხსოვნას. არ მოკლებოდეს საფლავზე ია, ვარდი და ყვავილოვანი კომბოსტო. ესენი ვინ არიან, ბიჭო? შორენა! აღარ ჩემოუშვა ზარები სტუდიაში, ბიჭო. ჰა, ბოდიში ეხლა ავღელდი ცოტა. მოკლედ ეხლა სარეკლამო ჭრაზე გავალთ და მალე დავბრუნდებით. მიდი ბიჭო, გამოკიდე ჭრას. ცოტა მჟავია ბიჭო. ისე კაი თქმა იცი ხოლმე გამოთქმითა. შეუხერო შენ ეგრე იყოს. მოკლედ დაგიბრუნდით, რადგან რეკლამა კიდე არ შემოუტანიათ და ეხლა გაგაცნო საზღამგარეთის ამბებსა. მოკლედთა, იაპონელებმა ხაშლამის მორჩენილი ნაჭრებისაგან. შექმნესო ახალი კერძი და დაარქვეს ხასუში. გასახოცები არა ეს პატრონ. აუ აუ იო. რა კიდე კაცო, რას ერჩი ახლა? ბიჭო, ხაშლამის სუშის არაფერს არ ვერჩი, ჭამ უნდა იყო, მაგრამ სიტყვებს დააკვირდი ბიჭო, ხაშლამის მორჩილი ნაჭრებისგანო. აი კაც რო ხაშლამა მორჩება, მოსაკლავი არ არის, რავი. ნო, მაგაში მართალი ხარ, ჩემო თანაწამყვანო. მაგრამ მაგაზე ნუ მოვიშლით ნერვებს. რამდენ სისულელეს გააკეთებენ, ჩვენ თუ აქ ვიჯავრეთ, არ გამოვა ძამი არაფერი. პოზიტივია მთავარი, პოზიტივი საქმეში, პოზიტივი, მხიარული. ეგა ხო, მაგაში მართალი ხარ. ჩვენ აქ ხალხი იმიტომ გვიყურებს, რომ კაი ხალხი ვარ და სულ თუ ვიჯაჯღანე ხა. გადაგთამენ მერე გურჯაანი თუდეიზე და დავრჩებით ეგრე, ხო? აი, გავართ ხოშიანად. ხო და მოდი ჩემო ძამია, ჩვენ კაი ხასიათს გვაუმარჯოს. ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს. ჩვენ შემართებას გვაუმარჯოს. ჩვენი ყველაფერი კარგად რო იქნება, მამაჭენი თავი ასე თუ არ იყოს მაო. შეგენაცვალე. შეგენაცვალე პირიქით, შეგენაცვალე სხლამს რა, აი სხლამს ჩემისა ბოდიში ვგრიალებ და გვიხარია რა და კარგი სიმღერაც უნდა ეხლა ამასა რომ ხალხი ბიჭო პოზიტიურად უნდა განვაწყოთ, გაიგე? აპა რა უნდა ბიჭებო ხო მზათა ხარ თქვენა რამე რო იყოს ეხა. ხო და ხალხო როგორც აბა ოპერატორი მზათა ხარ რო დავწყოთ სიმღერა. ცოტა ნელა მემერია გული კაც როგორ იქნება. მაიხედეთ ხალხო, როგორც ყველა გადაცემას ვამთავრებთ ხოლმე. დღესაც სიმღერით უნდა გემშვიდობოთ, აგერ ბიჭები არიან, ანსამბლიც ამათი ჩამოყალიბებულია და საერთოდ ესენი ჩამოყალიბებულები ხო არიან? კი. ხო და აი კარგი პატიოსანე მშრომელი ჩამოყალიბებული ხალხი ჩვენს ან ჩამოაყალიბებს რამე ცეკვას. კი ბატონო, აბა გაგვიმარჯვ. აბა წავალთ ხალხო, წავალთ.